მოგესალმები, დავიწყოთ მაშინ თქვენის ნებართვით ქორუმი გვაქვს, დავიწყოთ კომიტეტის ხდომა. მოგეხსენებათ, რომ დაჩქარებული წესით დაგვეწერა სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე კანონის პროექტი, რომელიც პირველი მოსმენით უნდა განვიხილოთ. ვინ არის მომხრე, გეჭი უყაროთ აღნიშნულ დღის ეს რიგს, დიდი მადლობა. ხოთ ბატონ ლევან, წარმოადგინოთ ცვლილება და შესაბამისად დავიწყო განხილვა. მოგესალმებით ბატონებო, მთავრობის ინიციატივით წარმოადგინეთ სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილება. ეს ეხება გამარტივებული შესყიდვების მონეტარულ ზღვრებს. დღეს არსებული რეგულირებით მონეტარული ზღვარი არის 5000 და საქონლის და მომსახურების სფეროში 5000 ხდება 10000. სამშენებლო სფეროში ეს 5000 გახდება 20000. მნიშვნელოვანი ცვლილება არის, აღნიშნული ცვლილება რამოდენიმე კვირის წინ მიღებულ ახალ კანონში გატარებულია, თუმცა იქ ამოქმედება იყო 2025 წლიდან და კომიტეტის წევრსაც ბატონ ბეჟასაც ჰქონდათ, რომ ესეთი მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც არ უნდა დავალოდოთ და კარგი არის როგორც ქვეყნისთვის, მოქნილობისთვის, შემსყიდველი ორგანიზაციებისთვის, წინ წამოგვეწია და ერთ-ერთი ეს საკითხიც იყო, რომელიც წინ წამოვწიეთ და უბრალოდ რომ არ დარღვეულიყო კანონის სტრუქტურა ახალი კანონის მიღების, ძველ კანონში შევიტანეთ ცვლილება დაჩქარებული წესით და თავისთავად ეს შემდგომში ამოქმედება დაეწევა მერე, როდესაც ეს თემა მორეგულირებული იქნება. მოიცავს ძირითადად ეს მოქნილობის კუთხით სკოლებს, რაც სუ პრობლემა გქონდა, ეხა 2200-ზე მეტი სკოლა, რომელიც ჩვენი შემსყიდველი არის ქვეყნის მასშტაბით და სულ პრობლემა ქონდათ. არ აყავთ ეხა იმათ შესყიდვების სპეციალისტები ისეთი განსწავლული, ჩვენ კი ვცდილობთ რომ რაღაც ვასწავლოთ და ხან ბუღალტერი აკეთებს ამ საქმეს, ხან ვინ და ამ მონეტარულ ზღვრებში ისე იჭრებიან და მერე გვიწევს ამათი დაჯარიმება და არის რა ვიცი, სულ მათი მხრიდან რაღაცა უკმაყოფილებოდა. ეხა რომ იტყვიან, ხელფეხი გაეხსნებათ ამ ნაწილში რა. ხოდ ბატონო, ეს რა ქვია, ეს ზღვარი, მონეტარული ზღვარი გასაგები ხელ ფასებიდან გამომდინარე საჭიროებების შეცვლილია გაზრდილია, მაგრამ დაჩქარებული ეს არც ვერ გავიგე, გულწრფელად რო გითხრათ, ან დასაჩქარებელი რატო გახდა? თორე ცვლილება მეტნაკლებად გასაგებია საჭიროება, საიდან მოდის? დასაჩქარებელი იმიტომ გახდა, რომ კომიტეტში მივიღეთ შენიშვნა და ეს შეპირება გავაკეთეთ, აი ბატონი ბეჟანი იმიტომ ვახსენე, რომ ეს ნაწილი ამოქმედებული იყო, იმიტომ რომ რეგიონებს უჭირთ, როდესაც პატარ-პატარა სტიქიებია და რაღაცა სასწრაფოდ არის რაღაცა ნაწილი დასახარჯი უწევთ, ან ჩვენგან ნებართვის აღება, ან რაღაცა, და ეს მოქნილობა მეტი ექნებათ რა, 20000-ის შეუძლიათ უწყვეთ, აიცი იქ ბარია, თოხია, რაღაც არის, ტრაქტორის ქირაობა, გაწმენდა არის, პირდაპირ გააფორმოს ხელშეკრულება და აღარ დაელოდოს ამ ნებართვების მიღებას ოპერატიულობის და მოქნილობის გამო და ამ მეტი დიდი ხანია იდგა ეს პრობლემა და 25 წელს რომ აღარ დავლოდებოდით, ამიტომ გადმოვწიეთ დაჩქარებულით რა აქეთ შეტანა. ესე იგი, დაჩქარებულის მე შეიძლება რაღაც, მაგრამ დაჩქარებულის პრინციპი ხო ეგ არის, რაღაც გადაუდებელი აუცილებლობა არის და მაგიტომ ვკითხულობ, არ ჩამომართვათ იმაში თუ ეს შესაძლებელი იყო და ვიცოდით ეს შესაძლებელი რო იყო? კი არ, იმაში ხელოვნურად არ ჩამითვალოთ. არა არა, გავიგე, გეტყვით, ეხა რა ხდება. მოკლედ ამოქმედებასთან დაკავშირებით, რომელიც ახალი კანონი მივიღეთ, დავდეთ პირობა, რომ დროულად შევიყვანდით ამას ძალაში. რომ ნახეთ, ის კანონი უკვე იყო მესამე მოსმენაზე, უნდა მოგვებრუნებინა, ანუ იურიდიული სტრატეგიიდან გამომდინარე შევიტანეთ დაჩქარებული წესით, აი აქ ძველ კანონში, თორე ეს ახალში არის და 25-ში ამოქმედდებოდა. მაგრამ შენიშნა რომ მივიღეთ, რომ რატო ამას დროულად არ ამოქმედებთ იმ ახალ მიღებულ კანონში, ვთქვით რომ აღარ მიუბრუნდებოდით მეორე მოსმენას, კიდე გამოიწოდეთ ეს ეტაპების გავლას. ის დავტოვეთ და ძველ კანონში შევიტანეთ დაჩქარებულად, იმიტომ რომ იქ პირობა ქონდა დადებული, რომ ამას დროულად ამ ნაწილს შევიყვანდით. ეს არის იურიდიული ტექნიკის თვალსაზრისით. ხო, რაღაცა არ დაინგრეოდა და დაუშვათ ერთი თვის მერეც რომ ყოფილიყო, მაგრამ შევიყვანეთ. ნახეთ როგორ არის, იმდენად რამდენადაც პრინციპულად
Ყველა თახტებით რომ გასაკეთებელია ლოგიკა არის რატო აკეთებთ ამას, აქედან გამომდინარე რომ პროცესები არ გაიჭედოს და სწრაფად წავიდეს, მაგეგარი მხოლოდ მხოლოდ ერთადერთ სხვა შემთხვევა და რჩე შემთხვევაში რა თქმა უნდა გეთახმებით, მაგრამ იმიტომ რომ ზღურების აწევით ავალ ჯამში მნიშვნელოვანია რომ რაც მალე წარმართავთ ამ პროცესს და აღარ დავალოდებთ ვადას რომელიც ჩაურებლად განხილვის დროს ჭირდება ხოლმე, ეგ იყო მაგის ერთადერთი მიზეზი და მაგიტომ იმას ვქენთ რა. Ხო, მე პრინციპის დონეზე ვიძახთი ამას, რომ ეხა ესე პირობების გამო თუ დაჩქარებ, ეხა შეიძლება ჩვენ აქ ვინც შეხედოთ, ყველა პრინციპულად თანხდებოდეთ ამას, მაგრამ საზოგადოების ხალხისაც აქ პროცედურულად დადგენილი შესაძლებლობა რომ მიიღოს კომიტეტის ხმების მონაწილეობა, თავის პოზიცია დააფიქსიროს, შეიძლება მოიცავდეს ისეთ პოზიციას, რომელიც თქვენიც და ჩემი დამოკიდებულებაც სამსხლების მიმართ შეცვალოს და მე კიდევ ერთხელ ვიძახი, თვითონ ცვლილებასთან ამ შემთხვევაში არანაირი ისე თქვა რაღაც პრინციპული უთანხმოება არ მაქვს. მესმის საჭიროებაც, მაგრამ ამითი პრეცედენტულია ეხა ესეთი დაპირების გამო, რომ ეგეთ რაღაცას ვაკეთებთ, არ მგონია რომ სწორი იყოს საპარლამენტო პროცედურული თვალსაზრისით. ო, მესმის აბსოლუტურად თქვენი ღელვა და შფოთვა, თუმცა მინდა კიდე ერთხელ აღვნიშნო, რომ იმდენად რამდენადაც ყოველთვის თანხმდებით, რომ მნიშვნელოვანი არის ამის და საჭიროებას ხედავთ უბრალოდ ამისი, ზუსტად ეს არის განსაზღვრული იმისა, რომ მეტი საზოგადოების მხრიდან, ვინც აქტიურად ჩართული არის ეკონომიკურ საქმიანობაში, იქ ხელი შემწყობი არის მხოლოდ და მხოლოდ და ეს არის განსაზღვრული ისე, რომ პროცესები გამართულად წავიდეს და დროში არ გაიჭედოს არაფერი სხვა და მეტუმეტეს, როდესაც თვითონ არსე და ლოგიკაზე თანხდებით ყველა. თუ არ გითხრები დავაყენოთ კენჭის ხაზს, ამ პირველი მოსმენით არის პრინციპების დონეზე მეტუმეტეს და შესაბამისად ეს პროცედურა კანონიერი გზა არსებობს ამ დაჩქარებულის, ხო, როგორც არის იგივე კი ბატონო, როგორც ჩვენ გვაქვს გამარტივებულ შესყიდვებში დეკვე პუნქტი გადაუდებელია, უცნობ ყოველას თავის საფუძველი აქვს და საფუძველი ამ შემთხვევაში ის იყო რომ მხოლოდ ტექნიკის თვალსაზრისით წამოვედით აქეთ, იმიტომ ეს უნდა მიღებულიყო, მაგრამ არ დავანგრიეთ ახალი მიღებული კანონი პრინციპულად, რომ პირველივე მიღე ან უნდა დაბრუნებულიყავით მეორე მოსმენაზე. როდესაც ამ საკითხის გარშემო გამოითქვა, რომ ეს რეგიონებიდან წამოსული თემა იყო და საჭიროებდა დროულად მიღებას. და გადმოვიტანეთ აქეთ რა იარაღიც გქონდა, ის იარაღი გამოვიყენეთ ამ შემთხვევაში. თქვენი პოზიცია ამ შემთხვევაში აბსოლუტურად მესმის, თქვენი მოტივაციაც მესმის, მე უბრალოდ კითხვა მქონდა და მივიღე პასუხი პრინციპში. კიდევ იმდენად რამდენად საჭიროებად იდგა, რომ ეს ზღვრები გაზრდილიყო, ზუსტად ამ საჭიროებებიდან გამომდინარე გამოვედით, რომ დაჩქარებული წესით გაგვეხილა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მაშინ თქვენის ნებართვით დავაყენებ კენჭის ხაზზე საკითხს, ვინარი მომხრე მხარი დაუჭიროთ ამ საკითხს, ხოთ ხათ ბატონო ისკო, ბატონო ბეჟარ, მადლობა ბატონო ბექა მხარდაჭერისთვის. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. მაშინ ამით დღის ეს რიგით გათვალისწინებული საკითხები და ამოწურული არის, მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას ასე მოკლევადებს შეკრებისთვის და დაჩქარებული სახით ამ კანონპროექტის მხარდაჭერისთვის და კომიტეტის ხდომა დასრულებული აქვს. მადლობთ.